მადლობა შესაძლებლობისთვის. თე ავიაკომპანიებზე საუბრისას წინა ინტერვიუებში მახსოვს ცალკე თქვენი ძალისხმევა გუნდის პირადად თქვენი, ასევე თქვენი ჩართულობა თავრობის მოლაპარაკებებში გულისხმობ სხვადასხვა ავიაკომპანიებთან. დღეს რაც მიმდინარეობს, რომ მოზიდვა იყოს რაიმე ახალი ბრენდები, ეს ყველაფერი კიდე იგეგმება, რომ შემოვიდნენ გულისხმობ პორტები, საიმისოდ რომ გააქტიურდეს ტრაფიკი. ზოგადად ძალიან კარგად მიდის აღდგენა. კარგად მიდის აღდგენა COVID-ის შემდგომ პერიოდში. ბაზარზე გამოჩნდა ახალი ავიაკომპანიები, ახალი მოთამაშეები. ლოკალურადაც აქ, მაგალითად საქართველოში ყავს მაგალითად ახალი ავიაკომპანია, როგორც არის თბილისი Airways-ი, რომელიც აპირებს რომ სამგზავრო რეისები შეასრულოს. არის ასევე ახალი კარგო გადამზიდავები, რომლებიც ასევე post-COVID და COVID-ის შემდგომ პერიოდში ჩამოყალიბდნენ და დაიწყეს ოპერირება საქართველოს ბაზარზე. მე მინდა დავიწყო იმით, რომ ამ ბოლოს ჰქონდა, ესე ვთქვათ, მიიღეთ მონაწილეობა სხვადასხვა ღონისძიებებში, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ხო, ეს არის საერთაშორისო გამოფენები, რომ ვიყავით ბერლინში, ვიყავით ამსტერდამში ტერმინალ ექსპოზე და ეს ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად ჩვენი ბიზნესისთვის და სწორედ ამ ავიაკომპანიების მოზიდვისთვის. პირველად გეტყვი ბერლინს, ძალიან საინტერესო იყო ჩვენთვის, იმიტომ რომ ქონდა არაერთ ავიაკომპანიასთან შეხვედრა იქ ადგილზე და ამ ეტაპზე რაც შემიძლია უკვე დაზუსტებულად გითხრა არის რომ სანექსპრესი ვიცით რომ იწყებს მაისიდან ოპერირებას, იწყებს თურქეთის სამი ქალაქის მიმართულებით. ასევე ქონდა იტალიურ ავიაკომპანიასთან იზიჯეტთან მოლაპარაკებები, რომლებიც ასევე აპირებენ არა ამ საზაფხულის სანავიგაციო სეზონზე, არამედ მომავალი წლიდან აპირებენ რომ საქართველოში დაიწყონ, იმიტომ რომ რა გვჭირდება ჩვენ რეალურად თბილისში, გიორგი, ჩვენ გვჭირდება point to point, ეს გამოიყენება, ანუ პირდაპირი მიმართულებები ევროპისკენ, იმიტომ რომ თბილისიდან ეხა ძალიან საყურადღებოდ, ძალიან მნიშვნელოვანია რომ Georgian Airways-ი იწყებს 4 ახალ მიმართულებას, ანუ 4-ვე ევროპა და ეს არის ძალიან კარგი, დიდი კომფორტია, ამიტომ ჩვენი პრიორიტეტი არის რომ ვესაუბრო უბრალოდ ევროპულ ავიაკომპანიებს მოვიზიდოთ ისინი, შეუქმნათ ხელსაყრელი პირობები, რომ უფრო მეტი პირდაპირი point to point flight-ი იყოს თბილისიდანაც და ბათუმიდანაც ევროპის მიმართულებით. და ბერლინში შეხვედრები იყო. იყო ეს შეხვედრები ბერლინში, საკმაოდ საინტერესო იყო და გავაგრძელებ გადავალ პირდაპირ სანამ კითხავ ამსტერდამით. ამსტერდამი რატო დაეხმარა ეს ტერმინალ ექსპო? ხო, ტერმინალ ექსპო ვიცით, რომ არის ძალიან დიდი. ანუ ეს არის დიდი შესაძლებლობა, ხო? ის ავიაკომპანია, რომელიც შემოდის რეალურად, მას ჭირდება ინფრასტრუქტურა, სივრცე. სწორედ აი ეს არის, ეს იყო ტერმინალ ექსპო, სადაც ძალიან ბევრი სიახლე, ძალიან ბევრი სიახლე ჩვენი თვალით ვიხილეთ, ქონდა არაერთი შეხვედრა. ცოტა ხანი საქართველოში რომ დაუბრუნდეთ, რა ახალი ინფრასტრუქტურით ვეგებებით საფხულის სეზონზე თბილისში და ბათუმში? თბილისიდან დავიწყებ. თბილისში არაერთი პროექტი განვახორციელეთ და გვინდოდა რომ აი ამ სტრესის მერე, რაც მგზავრმა მიიღო პანდემიის პერიოდში, რაღაც სიახლეები ქონოდა და რაღაც ცოტა ბედნიერების აი ეს განცდა ქონოდა თაკედა რომ გავიდოდნენ. ამიტომ დავიწყებ კარპარკით, ეს არის მანქანების სადგომი, სადაც სრულიად განახლდა ჩვენ განვახორციელეთ 400,000 ევროს ინვესტიცია და მთლიანად გამოცვალეთ თბილისის შორის აეროპორტს. ამ ეტაპზე აქვს 4 კარპარკი. აქედან ერთი არის პერსონალის, ნუ მარტო პერსონალი, აქ ტავის პერსონალი არ არის, პოლიცია, საზღვარი, საბაჟო და ასე შემდეგ და სამი მგზავრებისთვის. მთლიანად გამოიცვალა სისტემა და გახდა აბსოლუტურად ავტომატიზირებული და ეს არის ძალიან, ეს იქნება ძალიან დიდი კომფორტი, ანუ მოხდება ძალიან მარტივად მანქანების გადინება, შემოსვლა ამ სადგომებზე. დღესდღეობით თბილისის საერთაშორისო აეროპორტს აქვს სადგომი გათვლილი 1100 მანქანაზე, ეს მგზავრებს რაც შეეხება და ასევე არის 250 პარკინგის ადგილი პერსონალზე გათვლილი. და მთლიანად ხდება განახლება ამ სისტემის. ასევე შემიძლია დამატებით გითხრათ ინფორმაციისთვის, რომ წელს ვაპირებთ, რომ თბილისი და ბათუმის საერთაშორისო აეროპორტებში განახორციელოთ 25 მილიონი ლარის ინვესტიცია. მოხდება ახალი ტექნიკის შესყიდვა, ეს არის ground handling-ის ტექნიკა, რომელიც ემსახურება საჰაერო ხომალდს. ესევე ვაპირებთ, რომ განმაახლოთ სახანძრო, ესე ვთქვათ, ჩვენი სახანძრო ტექნიკა და ვყიდულობთ ახალ სახანძრო მანქანას, ვყიდულობთ და ვიყიდეთ უკვე de-icing-ი, ეს არის, რომელიც
თვითფრინავის მოყინვის საწინააღმდეგო დამუშავებას აკეთებს, ტრაპები, ბასები, ანუ ავტობუსები, რომლებითაც მგზავრები გადმოყავს. სხვათა შორის კოვიდის მერე ეს უბრალოდ ისე მაინც ინფორმაციისთვის ძალიან რთულია შესყიდვის, გართულებულია შესყიდვის პროცედურები და 2022 წლის დეკემბერში შეკვეთილი ტექნიკა ჩამოდის 2023 წლის ბოლოს, ანუ დეკემბრი 1 წელი 12 ფულ თვე ჭირდება, რომ გერმანიამ, ჰოლანდიამ მოგაწოდოს ტექნიკა, ამიტომ მართალია ეს წინა წელს გვაქვს ზოგი რაღაც შეკვეთილი, მაგრამ წელს წლის ბოლოს უკვე ველოდებით განახლებულ ტექნიკას. ამ ჯამური ინვესტიცია იქნება 25 მილიონი ლარი. გეგმება თბილისის საერთაშორისო აეროპორტის გამგზავრების ტერმინალის გაფართოების სამუშაოები რა მოიაზრება ამ გაფართოებაში? ჩვენ ვაპირებთ, რომ სასაზღვრო სივრცე გავაფართოვოთ, რათა უფრო მეტი სასაზღვრო ჯიხურები განლაგდეს იქ და შევამციროთ რიგები, შევამციროთ ეს ბორდინგის პროცესი და რაც გაზრდის საბოლოო ტერმინალის გამტარუნარიანობას. ეს სამუშაოები იწყება უკვე ამ თვიდან, უკვე ჩამოფრინდნენ ინჟინრები, ვინც განახორციელებენ ამ პროექტს და ვფიქრობ, რომ სამ თვეში უკვე პროექტი იქნება დასრულებული. ასევე განახდება სრულად, გვექნება ახალი დუტი ფრი შოპები, ახალი მაღაზია თბილისის საერთაშორისო აეროპორტში და კიდევ ერთი სიახლე კოსტა კაფე, რომელიც ქონდა ლენდსაიდზე და რომ იცით, რომ პირველი ესე ვთქვათ კოსტა თბილისის საერთაშორისო აეროპორტში საქართველოში, გვექნება მეორე ასევე გეით არეაში გამგზავრების ადგილს. რა შეეხება ტერმინალში, ვაპირებთ, რომ წელს გავაკეთოთ მგზავრების ონლაინ ჩეკინ კიოსკები. ანუ ნებისმიერ მგზავს შეეძლება უკვე სამ თვეში, 60 თვეში იქნება დამონტაჟებული, უკვე შეკვეთა გაკეთებულია ტერმინალ ექსპოს ფარგლებში და ეს ჩვენ წინა წელს ქონდა, რა თქმა უნდა, დაგეგმილი. უბრალოდ იქ წარმოებლებს შევხვდით პირდაპირ და შეგვიძლია ჩვენ თვითონ ნახეთ უკვე როგორ იმუშავებს ეს ყველაფერი. წელს და ესე იგი დავაინსტალირებთ ამ სისტემას და მგზავს შეეძლება, მგზავს, რომელსაც ჩასაბარებელი ბარგი არა აქვს და ხელბარგით მიფრინავს, რომ ონლაინ გაიაროს რეგისტრაცია მარტივად, ხო, რეგისტრატორთან კომუნიკაციის გარეშე აიღოს ჩასხდომის ბარათი და გადავიდეს საზღვრის ზონაში, ხოლო შემდეგ კი უკვე მოხდეს გეითის ზონაში. ეს ის სიახლეა, რაც წელს თბილისის საერთაშორისო აეროპორტში ამუშავდება. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ წელს ჩვენ გადავედით კაფსის სისტემა დავნერგეთ. რა არის კაფსის სისტემა? ხა რეალურად ეს არის ხილული არ არის. ხა როგორც მგზავრი შემოდიხარ და კაფსი არის თუ არა ამ აეროპორტში, რა თქმა უნდა, ამას ვერ მიხვდები. ეს უფრო დიდი კომფორტი ავიაკომპანიებისთვის. რა არის კაფსი? კაფსი არის პლატფორმა, რომელიც დღეს 50 ავიაკომპანია დაფრინავს, ხო, ჩვენგან. 50-ვე ავიაკომპანიას აერთიანებს ერთ პლატფორმაზე და მათთვის არის ძალიან კომფორტული. ანუ ის გადამზადებები, ტრეინინგები, რომელიც ამ 50 პროგრამა ჭირდებოდა სიტუაციაზე, ეხა ეს გაერთიანდა ერთ პლატფორმაზე და ძალიან მარტივად. რა მოხდა ამით? ამით, რა თქმა უნდა, ჩვენ შევამცირეთ ის დრო, რაც რეგისტრაციას ჭირდება. თუ რეგისტრაციას ჭირდება სიტუაციაზე 2 საათი, ეხლა უკვე 9:30, 30 წუთით, 40 წუთით შემცირდა ეს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ასევე განვახორციელეთ $3 მილიონი ინვესტიცია და შეიცვალა მთლიანად საბარგო სისტემები. ესეც მგზავრისთვის ეხა ესე შემოვედი და არ არის. ეს ნიშნავს, რომ ჩვენ გადავედით უახლოეს სტანდარტზე, სტანდარტ 3-ის უსაფრთხოების, ესე იგი ბარგის შემოწმების სკანერები დამონტაჟდა. ჩვენ შევიძინეთ ნუკტეკის ფირმის, ეს არის საკმაოდ ისეთი პოპულარული ამ ბოლო წლებში და არაერთი აეროპორტი იყენებს ამას და საკმაოდ ზვირადღირებული $3 მილიონი გადავიხადეთ, რომ თბილისი, ბათუმი უკვე აღჭურულია, ბათუმი 2021 წელს გადავიყვანეთ სტანდარტ 3-ზე და უკვე სტანდარტ 3, ეს არის ბოლო სტანდარტი, რაც გვაქვს თბილისის საერთაშორისო აეროპორტში და ასევე ძალიან დიდი კომფორტია ეს ავიაკომპანიებისთვის. აი სწორედ ამიტომ ვაკეთებთ ამას, რომ უფრო მეტი ავიაკომპანია მოვიზიდოთ და უფრო მეტი რამე გაკეთდეს თუნდაც ტერმინალში, იმიტომ რომ airside-ზე წლების განმავლობაში ჩვენ იცით, თქვენ არაერთხელ გვისაუბრია ამაზე, რომ კეთდება ყოველწლიურ სისტემატიურ განახლებას საჭიროებს აეროპორტი, გიორგი. ეს არ არის, რომ გააკეთე და დამთავრდა, მორჩა ამით ყველაფერი, ხო? იმიტომ რომ ის ასფალტი, ის ასაფრენ-დასაფრენი ზოლი, რომელიც ყოველწლიურად იწმინდება იმ აი ეს რეზინის, ესე ვთქვათ, ეს დაფრენის დროს, დიახ, დაფრენის დროს თვითფრინავის აი ძალიან საინტერესო პროცესია ხა, ეს ავიაციაში როცა ხარ, ცოტა სვანაირად უყურებ ამ ყველაფერს, რაც არ ჩანს, მაგრამ არის ძალიან ძვირადღირებული და ძალიან სერიოზულ დაგეგმვას და სერიოზულ, ესე ვთქვათ, პროცესია თვითონ სერიოზული. თია, რაც ჩანს?
უბრალოდ რაც ხილულია, ოღონდ მეტწილად სოციალური ქსელებიდან. Ამაზე მინდა პასუხი, იმიტომ რომ ინფრასტრუქტურაში მიდის ძალიან დიდი თანხები TAV Georgia-სგან. Მეორე მხრივ, ხშირად ვერ ვიტყვი ბათუმთან დაკავშირებით, ნაკლებად შემხვედრია, მაგრამ თბილისთან დაკავშირებით მომხმარებლებისგან, გზავრებისგან იყო უკმაყოფილება ინფრასტრუქტურასთან მიმართებაში, ოღონდ აქცენტირებენ ძირითადად ძველ წერტილებზე, საპირფარეშოებზე. ესე თემებზე, ეს ერთ-ერთი ყველაზე სენსიტიური და მნიშვნელოვანი თემა არის. ამაზე რა კომენტარი გაქვს? დიდი მადლობა რომ მკითხეთ ეს, იმიტომ რომ მინდოდა ამაზე მესაუბრა. თითოეული კომენტარი ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. მართალი გითხრა, ძალიან გულს მტკენს ზოგიერთი კომენტარი, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ გავმეორდები, ტავი უკვე 18 წელია საქართველოსია, 19 წელი იწყება უკვე ოპერირების და 1500-მდე ქართველი თანამშრომლით ჩვენ ძალიან დიდ საქმეს ვაკეთებთ. მე ეს შემიძლია ხმამაღლა ვთქვა და საკმაოდ რთულ საქმეს ვაკეთებთ. თუნდაც იგივე ინფრასტრუქტურა, მინდა გითხრა, რომ დღესდღეობით თბილისის საერთაშორისო აეროპორტში მგზავრების გამოყენებაში, ესე ვთქვათ, მგზავრებისთვის, მომხმარებლისთვის არის 14 საპირფარეშო, რომელიც ყველა აბსოლუტურად გარემონტდა და შეიცვალა ყველაფერი ამ საპირფარეშოებში. მესმის ეს 24 საათიანი პროცესია და მგზავრისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია სველი წერტილია. 24 საათიან ოპერირებაში შეიძლება იყოს რაღაც მომენტი, რომ იქ რაღაც პატარა პრობლემა იყოს, მაგრამ ინფრასტრუქტურულად ეს არის აბსოლუტურად გამართული საპირფარეშოები, არა მარტო საპირფარეშო, წელს ინფრასტრუქტურას გავაგრძელებ ისე, აი ხიდებში იცვლება მთლიანად საფარი, ყველა ხიდში. ნახეთ, უკვე 18 წელი გავიდა, დაძველდა ეს ყველაფერი. როცა შენობა არის 15 წელზე მეტის, ის საჭიროებს მთლიან განახლებას, ჩვენ ამას ყოველწლიურად ვაკეთებთ. აქვე მინდა აღნიშნო, რომ დასუფთავებას თვითონ ტერმინალის შიგნით ჩვენი კომპანია არაკეთებს. ჩვენ კონტრაქტორი ყავს, აუთსორსე გვაქვს გატანილი და კონტრაქტორი, რომელიც მუშაობს ამაზე, არის აბსოლუტურად ჩართული ამ თემაში და ძალიან კარგი პარტნიორია, შემიძლია ვთქვა, იმიტომ რომ არიშურებს ძალისხმევას, რომ სველი წერტილები და არა მარტო ტერმინალი მთლიანად იყოს ძალიან ესეთ კარგ მდგომარეობაში სისუფთავის კუთხით და SkyTrax-ზე გადავალ პირდაპირ აქეთ. რატო? ჩვენ წელს მეათეჯერ უკვე მოხდით, შეიძლება ძალიან სხვათაშორის ამასთან დაკავშირებითაც ძალიან ბევრი ისეთი კომენტარი წავიკითხე, რომ ამსტერდამში ჩატარდაო და რა მოწიესო ასეთიო, რომ თბილისის საერთაშორისო აეროპორტსო კიდე პირველ ხუთეულში მოხდაო. მე ხმამაღლა შემიძლია ისე ვთქვა, რომ ჩვენ მეათეჯერ ვიღებთ ამას, მეათეჯერ ხვდებით ამ სიაში, პირველ ხუთეულშია თბილისის საერთაშორისო აეროპორტი და რომც არ ვიყოთ ამ სიაში, ჩვენ ვართ 4 ვარსკვლავიანი აეროპორტი. თბილისის საერთაშორისო აეროპორტს აქვს 4 ვარსკვლავი მინიჭებული SkyTrax-ისგან პირველ რიგში. ეს ხდება მგზავრების შეფასებაზე დაყრდნობით, მგზავრების ფიდბექზე დაყრდნობით და ეს ხდება მათი პირადი აუდიტის საფუძველზე. და მე შემიძლია ვთქვა, რომ ეს ნამდვილად ჩატარდა ეს აუდიტი, ნამდვილად იმსახურებს თბილისის საერთაშორისო აეროპორტი ამ 4 ვარსკვლავს. რაც შეეხება ხუთს, აი ბაქოს აეროპორტს აქვს 5 ვარსკვლავი. იმიტომ რომ აბსოლუტურად ახალი აეროპორტია, ახალი შენობა, ახალი ტერმინალია. Two train გვექნება შესაძლებლობა რომ გავაკეთოთ, ავაშენოთ ახალი ტერმინალი თბილისში და თუ ჩვენ გვექნება შესაძლებლობა კომპანიას რომ ახალ პროექტებში ვიყოთ ჩართული აეროპორტის განვითარების, მე გპირდებით რომ 5 ვარსკვლავიანი ტერმინალი გვექნება აუცილებლად თბილისში. თია, მაშინ როგორც გინდათ ისე ჩათვალეთ გეგმები. მაშინ ეს შემოვატრიალებ. თქვენ არაერთხელ გიხსენებიათ ჩვენს პირად საუბრებში ეგრეთ წოდებული მასტერ გეგმა. იმიტომ რომ ეს ყოველთვის იყო ტავის ხედვის ნაწილი. კი. ტავის ხედვის ნაწილი თბილისთანაც და ბათუმთან მიმართებაშიც. აქ არიყავით მარტო, იმიტომ რომ ეს თქვენს პარტნიორთან რა თქმა უნდა ყოველთვის თანხმდება და ეს კოორდინაციაში იყო. ამ კუთხით რა ეტაპზე ვართ, თეა? მასტერ პლანი მორჩა, მაგრამ მიმდინარეობს მოლაპარაკებები. ესე ვთქვათ, ჩვენ ვცდილობთ, ჩვენ როცა ვამბობ, ჩვენ ვიყავით დამკვეთი ADPI ამ ეტაპზე აწარმოებს მოლაპარაკებას შესაბამის უწყებებთან საქართველოსში, რომ ზუსტად დაზუსტებულად კიდევ ერთხელ გადაიხედოს ინფრასტრუქტურა,
სწორი ხედვა აქვს ADP-ს, ხო, იმიტომ რომ ფრანგულმა კომპანიამ დადო ეს ხედვა თავისი. ეხა ეს უნდა შეჯერდეს სახელმწიფოსთან. ამ ეტაპზე სახელმწიფომ დაიქირავა გერმანული კომპანია დორნიე, რომელიც ასევე ითანამშრომლებს პირდაპირ ამ ფრანგულ კომპანიასთან და ისინი შეაჯერებენ, ესე ვთქვათ, ამ გეგმას და მე ვფიქრობ, რომ უკვე 1-2 თვის განმავლობაში ჩვენ ოფიციალურად საბოლოო სახით ეს გეგმა იქნება უკვე წარმოდგენილი. ბატუმის მასტერპლანზე უკვე მუშაობა მიმდინარეობს. თებერვლის ბოლოს უნდა ყოფილიყო ეს მასტერპლანი, მაგრამ ვერ დასრულდა, იმიტომ რომ თბილისზე იყვნენ უფრო გადართულები. იქაც ფრანგები? იგივე კომპანია ახორციელებს ბათუმში. ესეც ძალიან საინტერესო თემაა. ფიქრობ, რომ სახელმწიფოც უკვე დორნიეს სახით, რომელიც არის საკონსულტაციო გერმანული კომპანია და უკვე ჩაერთო ამ მოლაპარაკებებში, ფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო პროექტი დაიდება და ფიქრობ, რომ მოგვეცემა საშუალება იმის, რომ განვახორციელოთ ეს პროექტი.